184 ქვეყანას შორის ერთ-ერთია საქართველო, რომელიც მის მსოფლიოსთვის ემზადება. განსაკუთრებით კი 25 წლის ნინი გოგიჩაიშვილი, რომელიც წელს ლონდონში საქართველოს სახელით გაემგზავრება და ტიტულისთვის იბრძოლებს. მის გადატვირთულ გრაფიკში ამ ეტაპზე პრიორიტეტი კონკურსია, რომლისთვის მზადება თითქმის დაასრულა. ბოლო დეტალებს მარიონელას თანათანხმებს, რომელმაც მის ჩაცმულობაზე იზრუნა. უკვე შექმნილია საღამოსა და ნაციონალური სამოსი, რაც იმას ნიშნავს, რომ იმიჯ ცენტრი მზად არის კონკურსანტი მის მსოფლიოზე გაამგზავროს. მომზადება კონკურსისთვის სანამ გაემგზავრები, რა თქმა უნდა, დიდი ხნით ადრე იწყება. ესე იყო ჩემ შემთხვევაშიც. ცდილობდი შეძლების დაგვარად ყოფილიყავი ფიზიკურად დატვირთული, რაც ვთვლი, რომ კარგად გამომივიდა. ამას გარდა ცდილობდი, რომ ის, რაც ამ კონკურსისთვის ყველაზე მთავარია და ეს ყველა მისის, რომ ეს არის ქველმოქმედება, არ დამიწყებოდა და მიმექცია ამისთვის ყურადღება. სხვადასხვა კონკურსანტებთან უკვე ქონდა შეხება, ეს ყველაფერი დაიწყობა უფრო უფრო ადრე, იმიტომ რომ გვაქვს საერთო ჩათი სლენგი, რომ გამოვიყენო, სადაც გოგოები აქტიურად ვეკონტაქტებით ერთმანეთს. ყველა ძალიან მეგობრულია, ძალიან კეთილი არის და აი რაღაცნაირად მოტივირებულები არიან იმისთვის, რომ მალე ლონდონში შევხვდეთ ერთმანეთს. ამბობს, რომ ამ ყველაფერზე ბავშვობაში არ უოცნებია. მისთვის პრიორიტეტი განათლება იყო, თუმცა ის, რომ კონკურსში გაიმარჯვა, ეს სასიამოვნოდ გასახსენებელი და კარგი გამოცდილება. ცხოვრების ყველაზე დიდ საჩუქრად კი მისი და ნანუკა გოგიჩაიშვილი მიაჩნია, რომელიც, როგორც ნინი ამბობს, ყოველთვის მხარში უდგას. ასევე იმასაც აღნიშნავს, რომ მისი მთავარი გულშემატკივრები ოჯახის წევრები არიან. ნანუკა ეს არის, აი ხშირად აღნიშნავ ხოლმე და კიდევ უნდა თქვა, ან განძი ადამიანი მართლა ცხოვრების ყველაზე დიდი საჩუქარი, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების ნებისმიერ ეტაპს თვითონ უფრო განიცდის, მე მგონი, ვიდრე მე. ყველაფერში აბსოლუტურად მეხმარება, ეს იქნება დაწყებული, არ ვიცი, იმით რომ იზრუნოს, რომ შიერი არ იყოს, საკვები მომაწოდოს, იმით რომ იზრუნოს, რომ რაღაც არ დამაკლდეს, თმა კარგად მქონდეს, არ მციოდეს მეცვას, სადღაც მივიდოდ როლად დამეხმაროს საქმის მოგვარებაში. და ნებისმიერი ჩემი ოჯახის წევრი ყოველთვის ჩართული არის ჩემს ნებისმიერ გადაწყვეტილებაში. ასე იყო მის საქართველოს პერიოდშიც და ესე იყო ახლა დიდი პროექტის დროს, ეკონომიკური ვარსკვლავების დროსაც. და რა თქმა უნდა, ანუ ერთადერთი მოტივაცია ამ ყოველთვისთვის არის მამა ჩემი, რა თქმა უნდა. მიჭირს ამ თემაზე ლაპარაკი ძალიან. ჩემის მსოფლიოს პერიოდში გოგიჩა ძალიან ჩართული იყო, ტექსტებშიც კი მეხმარებოდა ჩემი წარდგენის ვიდეოებისთვის, რომ დამეწერა და ვფიქრობ, რომ არ მაქვს იმის უფლება, რომ არ წავიდეთ. მის საქართველო 2018 ახლახანს გამოჩნდა პროექტ ცეკვავენ ვარსკვლავებში, თუმცა მეორე ტურიდან ის პროექტს გამოეთიშა. მიუხედავად იმისა, რომ სურვილი დიდი იყო სხვა ლაივ კონცერტზეც წარმოეჩინა საკუთარი თავი, მიაჩნია, რომ მის მსოფლიომდე ეს გამოცდილებაც მისთვის მხოლოდ სასარგებლოა. ვიტყვი იმასაც, რომ ცეკვები საკმაოდ დამეხმარა იმაში, რომ ფიზიკურად უფრო მომზადებული ყოფილიყავი, იმიტომ რომ ყველა კარგად იცის, რომ ცეკვების დროს ძალიან დიდი დატვირთვა მომდის სხეულზე და სხეულის ყველა კუნთი თანაბრად არის ჩართული, ასე რომ ამხრივ ამ გამოცდილებამ, ასე ვთქვათ, გამიადვილა კიდევ ერთხელ, რომ კარგად წავსდგე, ასე ვთქვათ, მის მსოფლიოს წინაშე. ერთ-ერთი აქტუალური კითხვა, რომელიც მის გარშემო ტრიალებს მეორე ნახევარს ეხება. აღმოჩნდა, რომ მის საქართველოს გული ამ ეტაპზე თავისუფალია. რეალურად ხო, ანუ ყურადღებაც არ, აი უფრო მეტად ისეთი ადამიანი მჭირდება, ვინც ხარს დაგიჭერს და არ დაგგუნოს იმ მიღწევების გამო, რაც შეიძლება ქონდეს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ხშირად ესე ხდება ხოლმე, რომ რაღაც წარმატება ბარიერივით ქმნის ურთიერთობაში და ესეთი ურთიერთობა ვფიქრობ, რომ არ არის ჯანსაღი და არ არის კარგი. ამიტომ ეხლა ძალიან ისე ზოგადად ესეთი ტიპი ვარ, ჩემს გადაწყვეტილებას და იმას ვინ იქნება ჩემ გვერდზე, ძალიან ბევრი დაკვირვებით ვუდგები, მაგრამ ეხლა მით უმეტეს 100-ჯერ უფრო მეტად ვფიქრობ იმ ადამიანის შესახებ, ვისაც შეიძლება ჩემი ცხოვრება დაუკავშირო. ყველაფერი მზად არის. სანერვიულო მხოლოდ ფინალის დღეა, რომელიც ლონდონში 14 დეკემბერს გაიმართება.